კახიკალაძის წინააღმდეგ პროვოკაცია ჩაფიქრებული ამ განცხადებას ქართული ოცნების გარდაბნის მაჟორიტარობის კანდიდატი აკეთებს. მოსალოდნელ პროვოკაციაზე მამუკა არეშიძე მეცხრე არხზე ეკაბერიძის გადაცემაში გუშინის საუბრა მაჟორიტარობის კანდიდატმა ინფორმაციის წყარო არ დაასახელა, თუმცა თქვა, რომ პროვოკაციას ხელისუფლება ცნობილი ფეხბურთელების ხელით გეგმავს. მიმდინარეობს შესაბამისი მოლაპარაკებებიც, განაცხადა არეშიძე. იქნება კეთდება, ჩაფიქრებულია ყოველ შემთხვევაში სერიოზული პროვოკაცია კახიკალაძის მიმართ. და ამაში სურს ხელისუფლებას მონაწილეობა მიაღებინოს ჩვენ სასიკადულო ფეხბურთელებს. ვერაფერით ვერ ხსნიან, მსოფლიო საზოგადოების თვალში ვერ უხსნიან, რატო შეიძლება კახიკალაძეს საკუთარი ფეხებით ნაშოვნი ფული წაართვა. აი ვერ ხსნიან ამას. ამიტომ საჭიროა მისი დისკრედიტაცია. ვის შეიძლება მოხდინოს მისი დისკრედიტაცია თუ არა მისმა კოლეგებმა? იყო ამის მცდელობები და უშოთი ქურდა. არ გამოვიდა, იმიტომ რომ იტალიურო მხარემ არ დაუჭირა ირბინეს აქედან სპეცსამსახურების თანამშრომლებმა ჩვენ ამის თაობაზე ვიცოდით. იყვნენ იქ ჩასული ეხვეწენი, ფული ჩაიტანეს რაღაცე, მაგრამ არ შედგა ეს ამბავი, იმიტომ რომ კახისაც აღმოაჩნდა თავისი გავლენის სფეროები იტალიაში როგორც ჩანს და როგორც ჩანს კი ასე იყო და სეზონბავი ჩაიშალა, მაგრამ ეხლა აქ უნდა მოახდინონ დისკრედიტაცია, იმიტომ რომ კახიკალაძე არის ერთ-ერთი თვალსაჩინო ფიგურა დღევანდელ საარჩევნო სივრცეში. მე დარწმუნებული ვარ და მე ამისთვის ქართულ ფეხბურთელებზე ელაპარაკი. მე დარწმუნებული ვარ და ეს მინდოდა მეთქვა და პრაქტიკულად ჩემი თავი განაცხადეთ დღევანდელი გზავნილიც ეს არის, რომ ეს ფეხბურთელები, ეს დიდი ფეხბურთელები, ეს ადამიანები, რომელსაც გარკვეული ყოფითი პრობლემები აქვს, არ წავლენ, არ წამოეგებიან ამ ანკეზე და არ მოინდომებენ საკუთარი იმიჯის იმიზეთ დიდი სერიოზული წითელი ხაზის გადასხმას.